აფხაზეთის ღია ახალგაზრდული პირველობა მაგიდის ჩოგბურთში გაიმართა. ტურნირი, რომელიც მეორე წელია ტარდება და უკვე საკმაოდ პოპულარულიც გახდა, მთელი საქართველოს მასშტაბით 150-მდე სპორტსმენს აერთიანებდა. შეჯიბრი გოგონათა და ვაჟთა შორის ორ ასაკობრივ კატეგორიაში 13 და 19 წლამდე სპორტსმენებში ჩატარდა. რეგიონებიდან ძალიან ბევრი სტუმარია ჩამოსული, არ ველოდით ამდენ სტუმარს, სადღაც ერთი 150 ადამიანი მოთამაშეა ჩამოსული. დღითი დღე ეს სპორტი იძენს დიდ პოპულარობას. ამისთვის გვჭირდება დიდი მხარდაჭერა, დიდი კონკურენცია და ყველას ვუსურვებ წინსვლას და წარმატებას. დიდი მადლობა მინდა უთხრა ორგანიზატორებს ესე მაღალ დონეზე ჩატარებისათვის. ფაქტიურად პირველი ტურნირი იყო ეს. ყველა ბავშვიანა, უფროსებიანა ჩვენ წარმომადგენლად ვემზადებოდით და ველოდებოდით ამ ტურნირს. ეს რაღაც 20 დღეში ჩვენ უნდა ჩავატაროთ, ოღონდ სხვა ასაკში და ფაქტიურად უკვე ვიწყებთ მომზადებას ევროპისთვის და მსოფლიოს ტურნირების სერიებისთვის. დიდი ხანი ვემზადებოდი ამ ტურნირისთვის და ძალიან გამიხარდა, რომ გავიმარჯვე და მინდა რომ მომავალში ჩატარდეს ესეთი ტურნირები.